კარგი. შეიძლება და ოუ, რა რბილია? მიდი ხო ეხლა რაც გინდა ის რა. შეხედე, ნიკე, შეხედე გთხოვ. გავიგე, გავიგე. ანუ კი არ ვჭრი? ზღაპარი გუგა. ძალიან გემრიელია. მიდი, გასინჯი. შეიძლება ხო? კი, მიდი. არა, არ ჩაჭრა, ნახე. ჩამოდნა. ანუ ეს არის ალექსის საავტორო კერძი, როგორც გავიგეთ. აუ, ვიძახი მე თავიდანვე ეგ კაცი რომ დავინახე, რომ დიდებული ადამიანია თქო და. და ძალიან მაგარია. ძალიან გემრიელია. პირველად ვიღებ ესე ძვლიდან ტვინს. აბა. ჭამე სასწრაფოდ. არ არსებობს. დედას მიცემ. საღოლო. ალექს. ბრავო. მართლა. ო, რა კაია. მოდი მე ვიტყვი რა, ეს რაღაც განსაკუთრებული არის ჩემთვის. გარნირიან, სოუსიან, ხორციან ერთად ყველაფერი არის, რა ვიცი, ძალიან გემრიელი საქონლის არტალა. ძალიან გემრიელია მოკლედ რა. დავლიოთ, დავლიოთ.